ისევ შევხვდით ერთმანეთს და ისევ ვაგრძელებთ საუბრებს და დიდი დიდი მოლოდინები მაქვს შენი სიახლეების გაგების, იმიტომ რომ სხვადასხვა პროექტებში ჩვენ მქონდა შეხვედრებიც ამავე არხზე ძირითადად და კარგი ამბების მოსმენა იქნება ყოველთვის სასიამოვნო შენგან. რა ეტაპზე ხარ, რა ხდება ეხა შენს ცხოვრებაში, შენს შემოქმედებაში? Რა სიახლეები გვაქვს? Მას შემდეგ თუ არის რაღაც წინსვლა, თუ არის სიახლე, რა შემიძლია სიახლეზე ვილაპარაკო, არის ისო ბენდით, ბენდში ვარ. Რომელ ბენდში ხარ? ჩემი ბენდი, ასე ქვია, ბენდს ეს გიორგი ჟვანიეს გიორგი სახელობის ბენდი ხო? მოვიკითხოთ გიორგი, ჩვენი მეგობარი, სიყვარულით მოგიტყვით. მასთან ბევრი კარგი დრო გვაქვს გატარებული და ერთად თანამშრომლია. ვაკეთებთ მუსიკას, რავი. ჩვენ ჩემი მუსიკა და მისი მუსიკა და ნუ ყველა ჩვენი ხუთნი ვართ ბენდში, სინთეზი გამოდის და რავი, საინტერესოა ჩემი აზრით. თან განვითარების პროცესში ვართ და ყველაზე საინტერესო ის არის ალბათ მუსიკაში, რომ ჯერ სანამ მუსიკა თვითონ შედგება ადამიანებთან ურთიერთობას ვაყალიბებთ, ასე რომ ვთქვათ, ბენდში თვითონ ვინც ვართ ბენდში და ეს თვითონ პროცესი კარგია, იმიტომ რომ თვითონ მუსიკასაც აისახება ის ურთიერთობა უკვე, რომელიც გაუცნობასთან ერთად მოდის და აი ეგ מחარებს, რომ ეს წინსვლები თვითონ აი ამ მომენტში აივლენს თავს, როდესაც უკვე ურთიერთობა გიმყარდება ადამიანებთან და უკვე მეგობრულში რო იზრდება რა, უკვე მუსიკასაც ეთა. აი ხა ამ პერიოდში რაც აქ ვარ გადაღებებში ჩამოსული, მუსიკოსებთან მქონდა ურთიერთობა და ყველგან დაფიქსირდა, ამას პრინციპში თქმას არ ჭირდება, მაგრამ ყველგან დაფიქსირდა და გაჟღერდა ის ფაქტორი, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ გასაგებია მუსიკოსები თავთავიანთი ინტერესებით, გემოვნებით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, თუმცა უპირველესი არის ადამიანური ურთიერთობები, რომელიც პირდაპირ აისახება მუსიკაზე. და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ეგრეა ჩვენ. ანუ შენსა და შენს რატო გულისხმობ ესე ცალკე აღებულს და განყენებულს, იმიტომ რომ შენ ცალკე კიდე შენი საავტორო ისა გაქვს. შენ ცალკე უკვე ტიპი ხარ რა მუსიკაში, ესე ვთქვათ რა, რომელიც თავის საავტოროს აკეთებს. გიორგის თავისი ისა აქვს, რა ქვია, ჟანის ნიშა რა, ესე ვთქვათ. ანუ თქვენი ამბავი შედგა ადამიანური თვალსაზრისით, მეგობრული თვალსაზრისით, რაღაც ინტერესების კვეთით. კი, ну, ყოველ შემთხვევაში მე ასე გძნობ და თვითონ მუსიკაზეც ვფიქრობ, რომ აისახება ეს ჩვენი თანა მეგობრობა, ასე რომ ვთქვა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი, მომილოცავს და მიხარია, წარმატებები მინდა გისურვო. რა შვები, ალბომზე ხო არ მუშაობ ან რაღაცა შენს სოლო კარიერაზე, ესე ვთქვა? სოლო კარდა იმისა, რომ ვთქვა, იქ სამუშაო პროექტი გაქვთ. ცოტა არ იყოს ამ ბოლო პერიოდში ვერ ვახერხებ, რა ძალიან ცუდია ჩემი აზრით, ჩემს პირად სოლო კარიერაზე რომ ვიზრუნო, იმიტომ რომ ამ ბენდის სიტუაციამ ცოტა სხვა პასუხის მგებლობაში, სხვა პასუხის მგებლობა მოითხოვა და უბრალოდ აღარ მჩება იმისთვის დრო, რომ ჩემს პირად კომპოზიციებს რო დაუთმო რა, ასე რომ ვთქვათ და მაგრამ რა თქმა უნდა არის რაღაცა პერიოდი, როდესაც აი ისევ წაღანო რასაც რაზეც საუბრობდით, რომ აი რო შედგება სრულყოფილებამდე, სრულყოფილი არა, სრულყოფილებამდე რომ მიაღწევს აი ეს ბენდის თვითონ თემა, აი შეიძლება, მე შეიძლება კი არა, ალბათ მე ვიფიქრებ იმაზე, რომ უკვე ისევ დაუბრუნდე ჩემს, იმიტომ რომ ახლა ამ ეტაპისთვის ვფიქრობ, რომ ეს უფრო რაღაც წინაპლანზე არის რა, ასე რომ ვთქვა. ერთი რჩევის სახით შემიძლია გითხრა, რომ რაღაც ესეთი პატარა საშიშროების წინაშე დგას ყველა მუსიკოსი, რომელიც ერთვება ეგრეთ წოდებულ კომერციულია ყველაფერი, აბსოლუტურად, ხო? არაკომერციული თეატრი არსებობს, ან არაკომერციული კინო, რომელსაც ეძახიან
ევროპულს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც კომერცია კომერციის გარეშე იყოს და არც თეატრი და არაფერი არ არის კომერციის გარეშე. მაგრამ ხომ მიხვდი რა დატვირთ თვითონ რა. საშიშროების წინაშე იმგაგებით რომ მერე რაღაც კონვეიერს გავს მუშაობა ორიენტირებული ხარ უკვე შემოსავალზე, სხვადასხვა ლოკაციებზე დაკვრაზე, გაფართოებაზე, რაღაცა პოპულარიზაციაზე და ასე შემდეგ, თუმცა ეს გარკვეულწილად შეიძლება აი რაც შენ თქვი რა, რომ დროს გართმევს შენი პირადი რაღაცეებისთვის. აი ამის განსაზღვრაში როგორ იმას იღებ, ათვლის წერტილს, რომ აი პერსპექტივში როგორ ხედავ ამ ყველაფერს. როგორი რაღაცაა, იცი, მე ვფიქრობ, რომ არის ორნაირი ვარიანტი, თუ როგორ შეიძლება შენი მუსიკით, ანუ ორნაირი ტიპაჟი არსებობს. არის რომელიც რაღაცა პროტესტის ნიშნად, როდესაც აი შენს მუსიკით მხოლოდ შენს ორი მუსიკაზე ხარ ორიენტირებული და თავი გაგაქვს რა, არის მომენტები, სადაც შეიძლება თვითონ იმ ადგილმდებარეობა, სადაც ხარ, იმანაც შეგიწყოს ხელი, რომ ეს შენი რაღაცა გაიტანო რა. და არის მეორე მომენტი, როდესაც რაღაცა გჭირდება გვერდიდან, პატარა შეიძლება იყოს ასე რომ ვთქვათ ფინანსები და აი ამ ყველაფერს რო ალაგებ რაღაც პონჩი, მერე უკვე შეგიძლია ანუ კომფორტულად იგრძნო თავი და მერე გააკეთო ის. ჩემს შემთხვევაში აი მე უფრო აი მეორე მხარეს ვემხრობი, რატომღაც არ ვიცი, შეიძლება ზოგი ისე იყოს და უფრო იმას ანიჭებდეს, რომ არა მხოლოდ ჩემი და რაღაცა და ამ ჩემ შემთხვევაში ანუ მოკლედ ვიტყვი იმის თქმა მინდა, რომ მე ვფიქრობ, რომ რაღაც პონჩი კომფორტულად როდესაც გრძნობ თავს, ანუ ფინანსურ მხარეს გულისხმობ, მე შემიძლია რომ აი სიტყვაზე თავისუფალი დრო როდესაც მრჩება, რა თქმა უნდა, ვიმუშაო უკვე გააზრებულად ის რაც მე მინდა და რა თქმა უნდა იმას დაუთმო უკვე დრო, სადაც უკვე თაროზე რამოდენიმე მუსიკალური თემები რომ როდესაც არის უკვე დაგროვებული. ხო, ზუსტად ეგ ვიგულისხმე, რომ რაღაცა ხიბულში არ ხიბულში واردებიან, თქო რა, მუსიკოსები, რომლებიც მე მიყვებიან და ბევრმა დაიწყო ეგრე, ვთქვათ, რომ მე ჩემსაც მოუბრუნდები, მე ამით უფრო მეც გავაკეთებ, ჯერ ამას ვთქვათ, მატერიალურ დოულად მოვიპოვებ და მე მივხედავ ჩემსა სიტყვაზე. ეგ როგორი მომენტია, იცი? შენ ეს არ გემუქრება, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ შენ ყოველთვის ქონდა დინამიკა, ყოველთვის ენთუზიაზმი, ყოველთვის სათმელი და საკმარისი შემართება რა, ისე ვთქვათ. მე ვფიქრობ, ეგ როგორი მომენტია, იცი? თუ შინაგანად შენ არ გაქვს ის რამაც შეიძლება შეგაქვნევინოს ეგ კომპოზიცია, ვერც მაშინ და ვერც მერეც, ანუ ორივე რასაც გულისხმობ, ვერ მოახდინოს. შეიძლება კი არა, ვერ მოახდინოს. თუ არა და ისედაც ნახავ. შენ აი მაგის თქმა მინდა რა. ანუ შენ თუ გაქვს შინაგანად ის ისი სათქმელიც გაქვს, შენ კომფორტის ზონაში იქნები თუ არაკომფორტის ზონაში იქნები, თუნდაც ფინანსური მხარეთ, თუნდაც არაფინანსური მხარეთ, შენ ყოველთვის შეგეძლება რომ ეგ თქვა. აუცილებლად და ასე ვფიქრობ. ამხრივ მისახარ, შენ ერთ-ერთი სამაგალითო ადამიანი ხარ ჩემთვის და ალბათ ბევრისთვის, ბევრი ბათუმელისთვის და მათთვის ალბათ, ვინც იწყებს ეხლა დაკვრას და ეხლა ეცნობა გიტარას, მუსიკას, რაღაც აი ამ კულტურას რა, ესე ვთქვი. დედაქალაქისკენ ხო არ გაქვს რამე გეგმები? დედაქალაქისკენ მაქვს გეგმები, აუცილებლად მინდა რაღაც კუთხით მუსიკალურად მივიღო განვითარება, იქიდან გამომდინო მუსიკალური განვითარება ნებისმიერ ადგილას შეიძლება მიიღო, მაინც დღეს ისეთი ცხოვრება გვაქვს, რომ ინფორმაცია ძალიან ჭარბობს ნებისმიერ სასწავლებელში. აი ზუსტად აი ეგ მომენტია, რომ შეიძლება იქ ეს შეხება ძალიან ზრდის რა, პროგრესში გაბერებს. ის მომენტიც არის, რომ თვითონ გარემოც ძალიან დიდ როლს თამაშობს ჩემი აზრით ადამიანის ჩამოყალიბებაში თვითონ როგორც მუსიკალურად რა, იმიტომ რომ არის მომენტები თვითონ მუსიკა იქნება გარემოებიდან გამომდინარე და მაგი ყოველთვის საინტერესოა რომ მუსიკოსისთვის, როდესაც შენ ახალ გარემოებებში გიწევს მუსიკასთან შეხება და მუსიკის გაცნობა აი თუნდაც იქ. იმიტომ რომ ჩვენ
არ ვიცნობთ ჩვენ თავს სხვადასხვა ადგილებში რა, ასე რომ. სხვადასხვა ადამიანებთან. კი. ხო, ან არის. ზუსტად ეგ არის. სიმღერა, რომელიც ჩვენ დღეს უნდა მოგვასმენინო მაყურებელს, მსმენელს და ყველას, ვინც ელოდება შენგან რაღაცას, რა ქვია და რა ისტორია აქვს, ძალიან მოკლედ რო ერთი ორი სიტყვით რო გითხრა, გაგვაცნო. ეს სიმღერა დავწერე რამოდენიმე წლის უკან, დაახლოებით 2-3 წლის უკან, ზუსტად არ მახსოვს, რატომღაც არ ვაქცევ, შეიძლება უნდა მივაქციო რაღაც პონჩი ყურადღება, რომ მაგრამ არის ისეთი მომენტები, რომ არ ვაქცევდით ყურადღებას. რას გულისხმობ? ანუ აი წლებს რა, ანუ ზუსტად. აა, რომელ წელს შეიქო? ხო, გასაგებია. ხო, დაახლოებით 2-3 წლის უკან, რომ არ შევწდე და სიმღერა არის სიყვარულზე, გრძნობაზე, რომელიც იმ კონკრეტულ პერიოდში განვიცდიდი ადამიანთან. ისევ სიმღერას ქვია ისევ ისევ. წავედი. ის მარშია ვერ დავივიწყებ დროს ვეღარ დაითვლის დრო იმდენი ხანი გავიდა რომ უკვე გავრინდა თოლია შორს თოლია შორს Tolia shores Tolia shores Far la la le Far la la le Far la la le Far la la le Far la Sure.